სოფიაში აღიარებული პიანისტი ლიზა ლეონსკაა თბილისშია შესრულების განსხვავებული და დახვეწილი მანერა და კლავიატურაზე გადატანილი ინდივიდუალური ოსტატობა. როგორ შეაფასა მუსიკოსი ქართულმა მსმენელმა და რა ნაწარმოები შეასრულა გუშინდელ კონცერტზე ნინო ლაშხის სიუჟეტიდან გავიგეთ. სოფლიოს საუკეთესო პიანისტთა რიგებში ელიზაბეთ ლეონსკაია თავშეკავებული ვნებათაღელვის შესრულების მანერით მოხვდა. გამორჩეული ქალბატონი უშეცდომო სიზუსტით ახდენს ოქტავებში ქარიზმატულ ბოლას. კითხვაზე, როგორ უნდა მიაღწიოს პიანისტმა ინსტრუმენტთან ამგვარ თავისუფლებას, ასეთი პასუხი გაქვცა. ჩაიხედეთ ნოტებში, ყველა კითხვის პასუხი იქ გაეცემა. მუშაობა საკუთარ თავთან და ტექსტის ამოცნობას, რა იმალება რეალურად მუსიკალური ნიშნების მიღმა სამწუხაროდ ყველაზე დიდი დრო და ბევრი წელი მიაქვს. ელიზაბეთ ლეონსკაია ქართულ აფიშაზე ლიზათი დაიბეჭდა. პიანისტთან ამგვარი უშუალობა ალბათ თბილისური პუბლიკის ნაცნობ მეგობრობამ განაპირობა. 11 წლის იყო პირველად სცენაზე ევგენი მიქელაძის სახელობის ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრთან ერთად რომ გამოვიდა. ამჯერად ამავე ორკესტრის 90 წლის იუბილეიზე იმა და ნიკოლოზ რაჭველთან ერთად ბეთჰოვენის მესამე კონცერტი დაუკრა. დარბაზის უცხოეთი აპლოდისმენტების ხათვით ბისზე კიდევ ერთხელ მიუჯდა ინსტრუმენტს. ჩემზე პირადად წარუშელი შთაბეჭდილება დატოვა, რატომ? იმიტომ რომ იშვიათად ვისმენ ამ ბოლო დროს ისეთ პიანისტებს, როგორიც ქალბატონი ლიზა, იმიტომ რომ მისი ასეთი დახვეწილი მანერა დღეს მგონია რომ იშვიათად ხდება. ეს სხვა გემოვნება, მაღალი გემოვნება და სხვა კულტურა. კონცერტით ვარ აღთავანებული, თან პირველად ვარ დღეს განახლებულ ოპერაში და ძალიან ბედნიერი მივდივარ. აღტაცებული ვარ, მე ნამდვილად. შვენიერი იყო. იყო ბროცკის მუზა. მეგობრული კავშირის გარდა შემოქმედებითი საქმიანობა აკავშირებდა სვიატოსლავ რიხტერთან. მისი ბენაში გადასვლა სწორედ მასთან მეგობრობამ განაპირობა. ვინ თუ არა რიხტერის გავლენა დაეხმარებოდა ლიზას, თავი დაეღწია საბჭოთა სივრცისთვის და მსოფლიოს მუსიკალური საზოგადოების წევრი გამხდარიყო. ამგვარმა გამოცდილებამ უბიძგა საქველმოქმედო ფონდის დაარსებისკენ. 20 წლის წინ დაწყებული საქმით უკვე დაეხმარა ხატია ბუნიათიშვილს, ანიტა რაჭველიშვილს, ლევან ცხადაძეს. ლიზა ლეონსკაია მსოფლიოს ყველა წამყვან ორკესტრებთან თანამშრომლობს. გამორჩეულად ნიჭიერი, ასე ახასიათებენ ძველი მეგობრები თბილისში დაბადებულ ებრაულ პოლონური წარმოშობის პიანისტს. ლიზა იყო ყოველთვის მახსოვრი. გამოირჩეოდა თავისი ნიჭით, შრომით, ყოველნაირად აი დღემდე, აი სულ თვალყურს ადევნებს ამ პერსპექტიულ მუსიკოსებს. სწორედ რიხტერის წარდგინებით და რიხტერის ესეთი დიდი რეკომენდაციით ლიზა მასთან ერთად წავიდა ზალცბურგის ფესტივალზე და აი მერე გადაწყდა ესე რომ 73 წელს ლიზა გადავიდა საცხოვრებლად ავსტრიაში. უნდა გითხრათ, რომ ძალიან მტკივნეული იყო მისთვის ამ გადაწყვეტილების მიღება. არა ობიექტური ვარ, მაგრამ მე მგონი ესეა ყველა, იმიტომ რომ ლიზა ლეონსკა არის ერთ უდიდესი მუსიკოსი ჩვენი დროის. და მე ამაყივა როგორც ქართველი და თბილისელია და დაბადებული თბილისში და სკოლაში აი მოდა ჟვანიასთან ერთად სწავლობდა. ერთი ოთახი ქონდა ხოლმე, ჩვენ სასტუმრო ქონდა, მაგრამ იმასთან გვინდოდა ხოლმე მეთელ კვარტეთ მეგობრები სუ, ერთ პატარა ოთახში ვიკრიბებოდით დროს ვატარებდით. მაგრამ ძალიან დიდი მუსიკოსია და ძალიან ნიჭიერი ადამიანია. სანა პუბლიკა პიანისტ კულისებში გააცილებდა კულტურის სამინისტრომ ლიზა ლეონსკაია ხელოვნების განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის ხელოვნების ქურუმით დააჯილდოვა. სცენამ მთლიანად სიმფონიურ ორკესტრს დაეთმო, სადაც სკრაბინის ექსტაზი ნიკოლოზ რაჭველის დირიჟორობით მუსიცირებდა.
საღამოს ეს სერდიანი განწყობა ორკესტრის დასარტყამი ინსტრუმენტების ჯგუფის მუსიკოსის დიანა მეტრეველის ხსოვნას მიეძღვნა. ეს ის ნაწარმოებია ბეთჰოვენის კონცერტებში, სადაც ორკესტრი და ფორტეპიანო თანაბრად, თანაბარი დატვირთვით არის. არ არის, რომ ორკესტრი უწევს მხოლოდ აკომპანიმენტს. ჩვენ გვინდოდა ძალიან ერთად, რომ ორკესტრის საუკეთესო მხარეები წარმოედგინა აუდიტორიისთვის. ორკესტრანტები უფრო ახალგაზრდები დამხვდნენ დიდი პასუხისმგებლობით და მონდომებით ისმენენ ყველაფერს და თან ისეთი თამდაბლები არიან. ეს ძალიან მომეწონა. ლიზა ლეონსკაია კიდევ ერთი საიუბილეო კონცერტის მონაწილე იქნება. დღეს სულხან სინცაძის სახელობის სიმებიან კვარტეტთან თავის ძველ მეგობრებთან ერთად 50 წლის იუბილეს რუსთაველის თეატრში აღნიშნავს.